შეფასებები და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებმა საინფორმაციო შეხვედრის გამართვა საქართველოში დღეს კახეთის რეგიონიდან დაიწყეს. იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ცენტრის დირექტორი მაია მიმინოშვილი უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენლებს, ასევე კახეთის რეგიონის სკოლის დირექტორებს, პედაგოგებსა და მოსწავლეებს შეხვდა. შეხვედრის მიზანი 2014 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის დაგეგმილი სიახლეების, ასევე შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ შემუშავებული ინიციატივა ების გაცნობა და პედაგოგების მოსაზრებების მოსმენა. საქმე ეხება სამ ძალიან მნიშვნელოვან სიახლეს, ერთი მსხვენის გამოცდაზე მოსმენის ნაწილის დამატება, ამაზე გვექნება სწორედ საუბარი, არჩევითი საგნების ნუსხაში ხელოვნების გამოცდის დამატება და ასევე დიდი ნაწილი ჩვენი შეხვედრის დაეთმობა ზოგადი უნარების გამოცდას და აი იმ სვარს კომპეტენციის მინიმალურ ზღვარს ამ შემთხვევაში, რომელიც აქ უკვე გარტყმის ალბათობის ზღვარზეა. ცნობი თუ ამრავ სიახლეს, რაც იგეგმება, ასევე გვეძლევა საშუალება პირდაპირ დაუსვათ კითხვები ნაიკის წარმომადგენლებს. რაც შეეხება მოსმენის ნაწილის დამატებას, მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი, როგორც ტესტის სრულყოფილებისთვის, თუმცა არის ზოგიერთ ვთქვათ რაიონში იმის პრობლემა, რამდენად არიან მზად მასწავლებლებიც და თვითონ სკოლებიც, აი ანუ ბავშვების ვთქვათ შესაბამისად მომზადებაში, აი ამ შესაბამისი უნარისთვის. დღეს შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრი სტუმრად არის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. როგორც ქალბატონმა მაია მიმინოშვილმა აღნიშნა, ასეთი შეხვედრები გახორციელდება ყველა რეგიონში, გარდა დედაქალაქის, სადაც ალბათ უკვე იყო ეს შეხვედრები და იწყებენ კახეთიდან ამ შეხვედრას. შეხვედრის მიზანია უნივერსიტეტის თანამშრომლებს და აგრეთვე სკოლის ხელმძღვანელობას და პედაგოგებს გააცნონ ის სიახლეები, რასაც მომავალი გამოცდებისთვის გეგმავს ეს ცენტრი რომ შეიტანოს.